თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექსფორვარდის რამაზ შენგელიას სამოქალაქო პანაშვიდის სპორტის სასახლეში 12 საათიდან მიმდინარეობს სამძიმლის გამოსახატად სპორტის სასახლეში ვეტერანი ფეხბურთელები, პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. რამაზ შენგელია 21 ივნის 55 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. ფეხბურთელს ამ წუთებში სპორტის სასახლიდან გამოასვენებენ, მას საბურთალო სასაფლაოზე დაკრძალავენ. გასული საუკუნის 70-80 წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. 1991 წელს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის განკუთვნილ ოქროს ბურთის ნომინანტთა შორის მე-7 ადგილი დაიკავა. ბავშვობიდან ძალიან პატარა ასაკიდან მომიწია მასთან ურთიერთობა, ჯერ დუბლებში, მერე ჩემი ნაკრების გუნდის უფროსი იყო. არაჩვეულებრივი წესიერი კარგი კაცი და რა ფეხბურთელიც იყო, ალბათ ხაზის გასმა ამას აქვს. თან დავკარგეთ. არა მარტო დიდი ფეხბურთელი, ქართული ფეხბურთის ვარსკვლავით, არა მარტო ქართული ფეხბურთის, არამედ დავკარგეთ ადამიანი, რომელიც დაჯილდოებული იყო ყველა იმ თვისებებით, რაც გამორჩეულ პიროვნებას უნდა გააჩნდეს. დიახ, რამაზ შენგელია იყო დიდი ფეხბურთელი და დიდი ადამიანი. რამაზ შენგელია უდიდესი ფეხბურთელია, მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ფეხბურთელი, საუკეთესო ფეხბურთელი. მე ფიქრობ, რომ დღეს ქართველი ხალხი ვერ ვაფასებს ჩვენ ამ საუკეთესო შვილებს და რამაზე არა მარტო დიდი ფეხბურთელი იყო, არამედ დიდი ადამიანი იყო.